მის სახელს არაერთი სკანდალი უკავშირდება. Მასთან ურთიერთობაში წითელი ხაზის გადაკვეთა დაუშვებელია. Მისთვის არ არსებობს კომპრომისი. Არ ერიდება იმ შეკითხვებს, რომელიც შემდეგ საზოგადოებაში განხილვის თემა ხდება. Ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში განსაკუთრებული აზრი ლალი მოროშკინასთან ერთად. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, სამშაბათია, განსაკუთრებული აზრია კვლავ ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ გვისმინოთ რადიოში 92.3 და ასევე გვიყუროთ Facebook-ის live stream-ზე, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა და მე ერთობ მახარებს ეს ამბავი. არაჩვეულებრივი გუნდი შეიკრიბა, ვფიქრობ, ჩვენთან ერთად და მიხარია, რომ აი გადაცემა არ გავა ისე, რომ არ მივიღოთ რაღაცა დადებითი პოზიტიური ბიძგები, ასე ვთქვათ, საზოგადოებისგან. მიხარია, რომ ჩვენი სტუმრები არიან არაჩვეულებრივი ადამიანები და მე ყოველთვის ვამბობ, რომ რა ვქნა, მე ვარ სუბიექტური ადამიანი, არ ვარ ბატონო ობიექტური. მე ვერ დავჯდები სტუდიაში ადამიანთან, რომელმაც შეიძლება ვერ გამასწროს შემდეგ ამ სტუდიიდან. შესაბამისად, თქვენთან ერთად და ჩემთან ერთად არიან ის ადამიანები, ვისი მოსმენაც მე ძალიან მომწონს, სიამოვნებს და დღეს ჩემი სტუმარი არის სოსო მანჯავიძე. სოსო მანჯავიძე პოლიტოლოგი, ჭკვიანი ადამიანი, ძალიან მოდი ასე ვთქვათ, მე სოსო არაერთი შენი პროგნოზი მომისმენია და არ არსებობს, რომ როდესმე ცდომილება ყოფილიყოს. მე მინდა, რომ მოგესალმო ამ ახალ სტუდიაში, დაგითმო სიტყვა, როგორ ახარ პირველ რიგში? კარგა, ძალიან მიხარია აქ რო ვარ, ძალიან კარგი ფორმატია, ძალიან საინტერესო მიყავთ და მიხარია, რომ ასეთი რამ შეიქმნა საქართველოში, ასეთი კონსულია თავისებური, ძალიან მიხარია და ხშირად ვიქნები თქვენი სტუმარი, თუ მომიწონს. სიამოვნებით. და კიდევ სულ ამბობ ხოლმე, რომ არ გამოვა ჩემგან თამაში რა. მე და შენ თქვენობით ვერაფერს ვერ დავალაპარაკებით ერთმანეთს, იმიტომ რომ ვართ დიდი ხნის მეგობრები, თანამებრძოლები და ახლა მე მინდა გავარჩიოთ ასეთი თემა. მოკლედ ეს ჩვენი მეგობარი ბჭყალებში კვლავ ესე იგი გამოძრა ეკრანებზე და ახლა გვეუბნება, რომ ას დღეში საქართველო ან დაიქცევა, ან გადარჩება. მიხეილ სააკაშვილი ამ სიტყვების ავტორი. როგორ ფიქრობ, რა მოვლენასთან გვაქვს ახლა კავშირი? ანუ რა უნდა ამკაც ამ 100 დღის მერე, რას გვესარჩლება, რას გვეუბნება, ზოგადად რა უნდა, რას ფიქრობ? Ну, ზოგადად საერთოდ ბატონო მიხეილი გამოირჩევა იმ თვისებით, რომ მას გონია, რომ ხალხს არაფერი არ ახსოვს. კერძოდ, ალბათ მას გონია, რომ ჩვენ არ გვახსოვს რამდენჯერ პირდებოდა ჩამოსვლას. აი რამდენჯერ რომ დავთვალოთ. ესე იგი 20-20-ა, ხო? Ну минимум, ესე იგი 8 წელი გავიდა და 7-8 წელი ხო გავიდა. Ам 7-8 წელიწადში რამდენი არჩევნები იყო სხვადასხვა? Საპრეზიდენტო არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები, მეორე საპრეზიდენტო არჩევნები, ხო? ანუ აი რა ჩამოვთვალეთ, ყველა მიჰამოდის. მიჰამოდის, გადაიქცა რაღაც ანეკდოტო სიტუაცია და რაც თავარი ფორმები რომლითაც ის აპირებს ხოლმე მოხდეს საქართველოში. ესე იგი არც ერთი საშუალება არ დაუტოვები, არც გვირაბი, არც საზღვარზე შემოჭრა, როგორც უკრაინაში გააკეთა, არც თვითფრენავით შემოსვლა, არც აზერბაიჯანიდან გადმოსვლა, რა ვიცი, რომელი ერთი კარგი გახსოვთ, რამდენი. სოსო, მე კი მახსოვს, მაგრამ ისიც კარგად ვიცით, ჩვენ ხოვრივი კარგად ვიცნობთ ამ ადამიანს. ბატონო. და ისიც იცით, რომ არ არის სულელი, ხო? რასაც ძალიან ხშირად უნდა თქვა, რომ რაღაცა სულელი თქვა. არა, არც ერთ სიტყვას უბრალოდ არ ამბობს. ახლა ხო კარგად იცით, რომ 100 დღის მერე რეალურად არც არაფერი არ მოხდება სამისოთ. შემდეგ რა იქნება? აი შემდეგი რა იქნება? ახლა მისი ეს ნათქვამი რისგან არის, რა მიზეზით არის განპირობებული? იმას უნდა, რომ პარტია ნაციონალური მოძრაობა იყოს მობილიზებული არჩევნებისთვის და კონდეს მისი ჩამოსვლის იმედი. ეს მინდა ელექტორალური ხოლმე. არა, ну ეს ხალხი ხო მუდმივად და მე რამდენად რა, მარტო ჩამისას ჩამოსვლაზე ხო არ არის ლაპარაკი. ჩვენ ვიცით უამრავი, ესე იგი, წება მთელი, ასე ვთქვათ, დანაშაულებებისა, წება მთელი ამაზენი საქციელებისა, რომლის შემდეგა წესით ადამიანებს ამ პარტიისთვის უნდა ზურგი შეექციათ, მაგრამ ესე ჩამოყალიბებული კლასტერი, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ დაიშლება, ანუ ეს დარჩება ბოლომდე. То ვიცი ჩვენ ასეთები ხო, აი ეს სექტანტური ესე იგი შეკრულობა ერთმანეთთან, ხო?
ну самцохарот ჩვენ ამით განებივრებული ვართ ჩვენ ну ერთ-ერთი ალბათ მოწინავე ადგილზე ვართ სექტების რაოდენობით ხომ რომლებიც სრულ აბსურდებში არიან გაერთიანებული მაგრამ ინარჩუნებენ აი ესეთ რაღაც შიდა солидарობას მაგრამ კარგი აი ეს ყველაფერი გასაგებია ფიასკოტი დასრულდება ახლაც ეს ამბავი მაგრამ ანუ შენ ამბობ რომ უბრალოდ თავის გუნდს აძლიერებს ამითი და კიდე ვის აძლიერებს როგორ ფიქრობ შენ საერთოდ ახლა ეს დიხატომია რომელიც არსებობს ჩვენთან საქართველოს ჩამოყალიბდა და არა მარტო ჩვენთან ეს არის კალკა არის ფაქტიურად დასავლური მოდელის განსაკუთრებით ამერიკული მოდელის კალკა ხო ორპარტიული სისტემა და იმიტაციური დემოკრატია მესამე ქვეყნებისთვის ჩვენ ამ ტრენჩში ვართ ზოგადად საქართველოს მასშტაბით ხო და სამწუხაროდ ჩვენთან ეს არის დანერგილი რომ უნდა იყოს ორი პარტია და შუა გაკრეფილია როგორც ხედავთ ხომ ამაზე იყო საუბარი რომ საქართველოს ეკონომიკას არ შეუძლია სხვა ფულის გენერირება იმისათვის რომ შეიქმნას დაუშვათ სხვა ძლიერი პარტია ხო მაგრამ ხომ მე თანხმები რომ ეხლა ეს პარლამენტი გაცილებით უფრო ჭრელი იქნება და არანაირად არ იქნება ორპარტიული ჩემი პოზიცია საერთოდ ამ საკონსტიტუციო რეფორმებთან დაკავშირებით გახსოვთ ალბათ მე ყოველთვის ვამბობდი რომ საქართველოს ნაირი ქვეყნებისთვის საპარლამენტო აი ესეთი ტიპის საპარლამენტო მოდელი ატარებს დიდ საფრთხეებს, კერძოდ ქაოსის საფრთხეს და გადაწყვეტილების კონსოლიდირებული გადაწყვეტილებების ვერ მიღების საფრთხეს. ანუ ეს საფრთხე ჩვენთვის თვალხილული გახდება არჩევნების შემდეგ. ჩვენ გვქონდა უკვე მსგავსი ტიპის მოდელი, ასეთი პარლამენტი და ყველაფერი კარგად გვახსოვს, ხო? ახლა ცხადია, ახლა ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ ამ ფსევდო პარტიების ესე ვთქვათ მოთხოვნებს და ზოგიერთი დასავლური ძალის წარმოდგენას იმის შესახებ როგორი უნდა იყოს საქართველოს პოლიტიკური მოდელი შევწირეთ სახელმწიფოებრივი სტაბილურობის საკითხი. ანუ პრინციპში ჩვენ რო ავიღოთ ეს პროპორციული არჩევნები ნულოვანი ბარიერით ამ ტიპის პოლიტიკურ ველზე რას მოიტანს? მოიტანს აი განუწყვეტელ ვაჭრო პოლიტიკურ ვაჭრობას ქაოსს. მარტივად გადანაწილდება აგერშენ და აგერმე მოვა მოკლედ ახალი საპარლამენტო ჯგუფი და იქ დაიწყება ზუსტად ხმების მოტაცება, გაერთიანდებიან ჯგუფებად, არაფერი ისეთი არ იქნება. უბრალოდ ის რაც ახლა მიშემ გააკეთა და აი 100 დღეს გაძლევთ და 100 დღეში ან ვიღუპებით ან გადავრჩებით, აი ეს ფრაზა, ეს იმას ნიშნავს, რომ მობილიზებული იქნება, კი ბატონო, ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ასე მობილიზდება ოცნება. იმიტომ რომ თუ აქამდე თქვა ძლაზმით და ასე მთქნარებით ან მივიდოდნენ საარჩევნო ყუთთან ან არ მივიდოდნენ, ახლა კვლავ არის ასე თქო мотиваცია, რატომაც უნდა მივიდნენ? მივიდნენ რომ არ ჩამოვიდეს და მართლა რაღაცა მიჰამოდის. ხო, მიჰამოდის არ მოხდეს, ხო. გასაგებია, არ მოგვესდა არასდროს ეს ამბავი ჩვენ და არ მოგვესდება, ასე მგონია ისეთი აპლიკაცია რო არის ტელეფონებში რო აბერებს, აი სულ ფიქრობ რომ აი ეს დაბერებული აპლიკაციასავით არის ეს ყველაფერი. ჩემთვის შენი რომ მე მაინც რეალ პოლიტიკის მოყვარული ვარ და მე შევუთვალე მიშას არაერთხელ რომ ჩამოდი, ჩაჯექი. თუნდაც თქვათ გაგაგსამართლონ და შენ თქვი რომ თქვათ მართალი იყავი, ჩვენ მით უმეტეს ჰუმანური სასამართლო გვაქვს და პრეზიდენტიც საკმაოდ ჰუმანურად მოექცეოდა როგორც მარგულაშვილი, ასევე სალომ ზურაბიშვილი, ცოტა ხანში გამოვიდოდა გმირად, მაგრამ როგორც ჩანს მაინც სხვა სცენარია მისთვის დაწერილი. ჩვენ პატარა ბავშვები არა ვართ რომ ვიფიქროთ რომ ის თავისით მოქმედებს. ვისი სცენარის ნაწილია დღეს? სცენარი რომელიც არსებობდა ახლა დაუ საქართველოსში, რა თქმა უნდა ყოველთვის თანხდებოდა და ასე ვთქვათ მთლიანად არ იმართებოდა, მაგრამ გარკვეული მონაწილეობა ამ დემოკრატიის ჭირაღდანი რო ყოფილიყო საქართველო, ამაში ყოველთვის ერეოდნენ პროექტის ავტორები. ცხადია, ახლა სადა ფუფუნება რომ ჩვენ ცალკე გადავწყვიტოთ მართლა რაღაც. ეს საერთოდ არამარტო ჩვენი ხვედრია, არამედ აი პატარა ქვეყნების და არამარტო პატარა ქვეყნების მინდა გითხრათ, დიდ საკმაოდ მოზრდილი და დიდი ისტორიული ტრადიციების და დემოკრატიული ტრადიციების მქონე ქვეყნებშიც ანალოგიური სიტუაციაა. ანუ როგორც ისრაელი ამბობდა ჯერ კიდევ ბენჯამინ დიზრაელი,
იმის გამო რომ მიიღეს დამოუკიდებლობა კოლონიებმა არ შეწყვიტეს კოლონიებად ყოფნაო და ეს ჯერ ისრაელის დროს სად იყო ასეთი მართვის ტექნოლოგიები ხომ ეს მართვის ტექნოლოგიები არის უაღრესად დახვეწილი მინდა ვთქვა და ნაუმ ჩომსკის არ იყოს ცილდება ჩვეულებრივი ადამიანის წარმოდგენის 21 საუკუნეა რა თქმა უნდა ილონ მასკის ეპოქაში ვცხოვრობთ და რა თქმა უნდა დაიხვეწა ტექნოლოგიები ანუ მართვის ტექნოლოგიების საზოგადოების არის თუ არა აი ფიქრობ თუ არა შენ რომ აი ძალიან დიდი ნაწილის დიდი თამაშის ნაწილი არის მიშა და ზუსტად ეს მისი განაცხადი არის იმისთვის რომ ისევ რაღაცა ბალანსი მოხდეს ხო ძალთა დაბალანსება მოხდეს კი ბატონო რა თქმა უნდა არის თამაშის ნაწილი ოღონდ საქმე ისაა რომ ხშირ შემთხვევაში მოთამაშეებს ავიწყდებათ ეს რა წესით თამაშობდნენ აი მაგალითად თამაშობენ აი მაგაზე ამბობდა კისინჯერის ხოთა შორის ძალიან საინტერესო ფიგურაა ის მართლაც მსოფლიო პოლიტიკის ერთ-ერთი გამოჩენილი ის არის მე-20 და 21 საუკუნისაც მათ შორის რომ ვაშინგტონში ვისაც შიზოფრენია არჩის ის ფსიქოპატიაო ამბობ სალვადორ დალი ამბობდა მე გიჟისგან იმით განსხვავდები რომ გიჟი არ ვარ დაახლოებით ეს არის ზუსტად ასე ამბობდა რატო იმიტომ რომ ეს ინფორმაციული იხვები ქართულად უტკი რუსულად თუ ასე გადმოტანილია ხო ეს იხვები ესე იგი იმდენად მრავალრიცხოვანია და ხშირად აფრენენ რომ თვითონ იხვების ამფრენებს ავიწყდებათ უკვე რისთვის ააფრენენ ეს ალბათ ბავშვობაში გახსოვს რაღაცას რომ მოვიტყუებოდით ეს ჩვეულებრივ ყველა ბავშვს ემართება შემდეგ იჯერებ რა ისეთ დამაჯერებლად იტყუები რომ იფიქრობ რომ აი ეს იყო ეს ამბავი ნამდვილად იყო დაიჯერა ყველამ ყველაფერი ასევე დაიჯერა მიშას ასე ვთქვათ აი მონაგარს რომელიც აქ არის და ელოდებენ ჯერათ რომ ეს რეალურად შეიძლება მოხდეს მაგრამ არავის არ უნდა იმაზე ფიქრი რომ ეს არის თამაშის ნაწილი აუყოთ ჩვენ ამ თამაშს და უყუროთ ცეირს იმიტომ რომ შემდეგ დაჭirdება ალბათ თქვა რომ მაინც დაიღუპა თუ არ დაიღუპა ხო საქართველოს მოუწევს ამის თქვა მე უბრალოდ აი შენი აზრი რაზე რასთან დაკავშირებით მაინტერესებს მე ვფიქრობ რომ არც თუ ისე კარგია რომ ჩვენ არჩევნები გვიწევს ამერიკის არჩევნებამდე აი 4 ნოემბერი რომელიც ამერიკისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დღე და დამეთანხმები რომ ალბათ აი რაღაცა ისტორიული არჩევნები იქნება იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე წდება მთელი მსოფლიოსთვის და არა მხოლოდ ამერიკისთვის ჩვენი არჩევნები უსწრებს ამას. ფიქრობ თუ არა რომ არსობს რამე ბერკეტი ან ჩვენ გადავიტანოთ, იმიტომ რომ რაღაც არასწორი არჩევანი რო არ გავაკეთოთ. ფაქტია რომ ვართ ჩუმად და ანალიტიკოსებიც კი გაურბიან საუბარს იმაზე რომ ვის უჭერენ მხარს ან რომელი პოლიტიკოსი მათ თვალში ახლა გაიჭრება წინ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ მთელი საქართველოს ასე ვთქვათ გულშემატკივრობდა პრაქტიკულად ჰილარი კლინტონს. არა ერთი კაპიტი ამხანაგის გარდა გადაირიცხა ასევე მეც მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით და დღემდე ვერ დაλαგდა ტრამპის ადმინისტრაციასთან ნორმალური ურთიერთობა იმიტომ რომ ტრამპი საკმაოდ ბოღმიანი ადამიანია და კარგად თაყვანს ახლა ჩვენ დაუჭიროთ მხარი ესე იგი ბაიდენს ტრამპს რა გავაკეთოთ აღარ ვიცით და რეალურად ჩვენი არჩევნები არის აი რაღაცნაირად ესეთ საში გამოკიდებული რაც ხაკუპატრე კოვიდ უკვე ხوار შეგვეთქნა პოლიტიკური რომ არი იქნებოდა რომ გადაგვეცია ერთი კვირით გვიან იყოს ხო ჩვენი არჩევნები საუკეთესო იქნებოდა იქნებოდა არაჩვეულებრივი ახლა მაგრამ ამას ხელს უშლის გარკვეული ახლა პროცედურები და ნუ სამწუხაროდ ამაზე შეთანხმება ჩვენს პოლიტიკურ ელიტებს შორის ვერ შედგება ელიტებს წყალებში ვიხმარდი ახლა მე ამ სიტყვას ვერ შედგება თორე ისე ნამდვილად კარგი იქნებოდა სასარგებლო იქნებოდა ქვეყნისთვის და რისკებს აგვაცილებდა თავიდან იმიტომ რომ ამერიკაში კლასიკური გაგებით ამაზე ადრეც ნუ როდესაც ტრამპის და ბაიდენის ფიგურები როდესაც ტრამპის და ჰილარი კლინტონის ფიგურები გამოიკვეთა ვინც ოდნავ მაინც ერკვეოდა შეერთებული შტატების შიდა პროცესებში და გლობალურ გეოპოლიტიკურ რეალიებში, ნუ ცხადი იყო რომ ეს არ იქნებოდა უბრალო არჩევნები, ეს იყო ნამდვილი ომი. ომი იყო, კი. ფაქტურა მთელი ამერიკული ისტებლიშმენტის აი ეს სამზარეულო გამოეფინა მთელი მსოფლიოს თვალწინ და ჩვენ ვიხილეთ ძალიან ძიმე სურათი. და მთელი 4 წლის განმავლობაში, ნუ არასრული 4 წლის განმავლობაში ჩვენ გრძელდება ეს ბრძოლა. გრძელდება ბრძოლა, რომელმაც მიიღო უკვე სრულიად ნათლად გამოხატული სამოქალაქო ომის ფორმები. აი შენ წარმოგიდგენ რომ ჩამოვყვეთ, ხო? პირველი იყო თუ არ ვცდები იმპიჩმენტის საკითხი, მერე აი ნელ-ნელა მოყვა, ნუ ამ კოვიდთან დაკავშირებით ხო საერთოდ აფეთქდა სიტუაცია. რეალურად ტრამპს როგორც ებრძვიან, ნუ არ ვიცი, აი
მართლა ჩვეულებრივ ომში არიან და უყურე რა გამოიკვეთა რომ ტრამპი არ ყოფილა ესეთ რაღაც ესეთი ჩოლკარუსულად ვიტყვი ქართულად წინამოარი ესეთი მარტივი ადამიანი და უბრალოდ ლამაზმანებს არ დაზდებს თურმე და რაღაცა პლეიბოის ბიჭუნა არ არის საკმაოდ ხისტი პოლიტიკოსია საკმაოდ ძლიერი პოლიტიკოსია იმიტომ რომ ებრძვის მთელ ლიბერალურ სპექტრს ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ იმიტომ რომ ჩვენი არჩევნები მანამდეა და თუ არჩევნებზე არ დაფიქსირდა ჩვენი სიმპათია კი რა თქმა უნდა იქნება ურთიერთობა მაგრამ საკმაოდ გაგვირთულდება კი რა თქმა უნდა გაგვირთულდება ჩვენთან ახლა რა პრობლემაა ხა ჩვენთან ძალიან ძლიერია სოროსის კადრების ინფილტრაცია როგორც ოპოზიციაში და არასამთავრობო სექტორში ისე მედიაში და ისე სახელისუფლებო პარტიაში მოდი ასე ვთქვა პირდაპირ ანუ სინამდვილეში ხა ტრამპის მთავარი ერთ-ერთი მტერი პირდაპირ მტერი რასაც ქვია რაც არ იმალება გახლავთ ბატონ ჯორჯი და მისი კლასტერი ანუ მისი გუნდი მოდი გაცხადებული მტერი რომელმაც ახლა ამბოლოს აი ახლა ხან 195 მილიონ დოლარი ჩარიცხა მოძრაობა Black Lives Matter-ის იმაში ანგარიშზე და ეხმა ის მისი დაფუძნებულია ანტიფა ჩვეულებრივად სამოქალაქო ომია ჩვეულებრივი სამოქალაქო ომია ყველანაირი მეთოდის გამოყენებით ახლა ამასთან ერთად ჩვენ რო ცოტა დეტალებში შევიდეთ ამას წინათ აი ცნობილი ეპშტაინის საქმე თუ იცით ეპშტაინის საქმე კონძოლი ცნობილი კონძოლი და პედოფილიის მაგალითები კი ბატონო და ну დაიჭირეს ახლა ქალბატონ ჯილეინ მაქსველი რომელიც გახდა ეპშტეინის ასე თქვა საყვარელი უახლოესი ადამიანი რომელიც იყო პასუხისგებელი ბევრ ამეზე მათ შორის მომარაგებაზე და იქ არის მისი დაჭერა ეპშტაინი ხომ მოკვდა და უცნაურად მოკვდა ანუ თავი ჩამოიხშო ციხეში რომელსაც ჰქონდა დიდი შავი სია რა თქმა უნდა და ეს სია გამოქვეყნდა კი აი კარი არა მარტო ეგ არამედ ვინერისია არის რომ აი ეს კონგრესმენი რომელიც და ამიტომ მე მაგას ვაბობს ასე წარმოიდგინე როგორი ძლიერია ეს ადამიანი რომელიც უძლებს შემოტევებს ხო ეს ხო არ არის უბრალოდ ეხა როგორც საქართველოს ერთმა პოლიტიკოსმა მეორე შეაგინეს რეალურად დიდი მანქანა დაეტაკა და ჩვენ უნდა მივხვდეთ რომ თუ ჩვენ არ ჩამოვყალიბდებით მის მიერ ანტიპათიას სიმპათიებში ეს მანქანა არ იქნება სახარბიელოც ჩვენ ზურგზე კარგად არ გადაივლის. მე მინდა რომ ცოტა ხანი შევწყვიტოთ ჩვენი მუსაიფი რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის მერე გავაგრძელოთ საუბარი. მის სახელს არაერთი სკანდალი უკავშირდება. მასთან ურთიერთობაში წითელი ხაზის გადაკვეთა დაუშვებელია. მისთვის არ არსებობს კომპრომისი. არ ერიდება იმ შეკითხვებს, რომელიც შემდეგ საზოგადოებაში განხილვის თემა ხდება. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში განსაკუთრებული აზრი ლალი მოროშკინასთან ერთად. დაბრუნდით ეთერში განსაკუთრებული აზრი კვლავ თქვენთან ერთად არის და ამ აზრს დღეს თქვენთვის გამოხატავს სოსო მანჯავიძე არაჩვეულებრივი ადამიანი, ჭკვიანი პოლიტიკოსი, პოლიტოლოგი, ჩემი მეგობარი და ჩვენ საუბრობთ სააკაშვილის მუქარაზე. ას დღეში საქართველოს ან გაბწინდება ან საბოლოოდ ასე ვთქვათ მუხლებზე დაეცემა თურმე მისი აზრია. საუბრობთ მოახლებულ არჩევნებზე როგორც საქართველოს ისევე ამერიკის, იმიტომ რომ ბევრი რამე ერთმანეთში არის გადაჯაჭვული და გადახლართული და ვცდილობთ რომ საქართველოს დაიჭიროს ის სწორი პოზიცია თუნდაც ამერიკასთან მიმართებაში რომელიც შემდეგ ჩვენ გამოგვადგება სოსო არ არსებობს დასავლეთისკენ ვინც მიდის ყველა უყურებს რამხელა მშენებლობებია ხო როგორი გვირაბები ეს გზები ხა არავისთვის არ არის მე ვფიქრობ საიდუმლო რომ ამას ჩვენი ბიუჯეტით ვერასდროს ვერ გავაკეთებდით ეს რამოდენიმე საქართველოს არ ეყოფოდა ფაქტია რომ დიდი ქვეყნის ინტერესი ვართ ან დიდი ქვეყნების ინტერესი ვართ ფაქტია რომ ჩვენ ძალიან სკრუპულოზურად გვიყურებ თუნდაც აი კოვიდის თემა სადაც გაწყინდა საქართველოს და აიყვანეს ეს იგი ძალიან მაღალ ნიშნულზე ვისჭირდება ეს ყველაფერი ეს ხომ დიდი პოლიტიკის ნაწილია იცი მე მიმაჩნია რომ დიდი დროთი რომ მოვწდეთ სააკაშვილზე არ ზღირს იმიტომ რომ ეს მიხამოდის ამბავი რაღაც არახალია და არც არაფერს საინტერესო ამაში არ არის გაცილებით საინტერესო სად მიდის ჩვენი პოლიტიკა ვინ გვაფინანსებს და რა მოდელს ამზადებენ საქართველოსგან იმიტომ რომ ფაქტია რომ იკვეთება რაღაც ახალი საქართველოს ახალ რეალიასთან გვაქვს საქმე ვინც ახლა მოწყდება Facebook-ს და ეს ასოციალური ადამიანები რომლებიც ხედან და მხოლოდ აკაკუნებენ გავიაროთ და შევხედოთ რეალურად ქვეყანაში დიდი ძრები მიდის
Die Dörbe, nam du lat mir dies, achleis is Infrastruktur, rumelts achsene, es schwadas war, donore bisgan, mutsemul seschebze, ketteba, seschebe, siritada, zalen, schegawati, ambirobebze, mutsemul seschebe, sakartulosi, ketteba, matlas, didi Infrastrukturli, projektebe, exebe, igeba, no, wat armoudgeneli, maschtabebit. Ama vedros, nu sakartulo, covid schrametamde, Unprecedented Maßstab ist das gar nicht, der Tourismus. Okay. 9 Millionen Euro dagegen Militär. Katastrophul Chavarna Mochta. Zhadia Tourismus Orientatia, Holo Zakartus Archevani, Ariko, Kalkuli, nu, aset quat. Zalebi, Mutti, aset quat, Kalkul Querneps, Kalkul Präferenzieps, Azleven. Ach, und der Finanzur Nagadebi, mit dem Politiker, das wird die Lebe bis Schesabamisat. Anu, in der Tor, Marzetti, globalure, artsregionalure Projekte, Ökonomikure. Also, Tavisit? Politiker, das wird die Lebe bis Garesche, Archurziel deba. Es ist ein Amedrobis, es ist quat Kanoni. Wie sagt es? Schwarzriak, was შეუძლია კონდეს სხვა აზრი დემოკრატია. Ამიტომ სწორედ გავიგეხე შენი პათოსი. შესაძლებელია რომ ეს ჩავარდნილი ტურისტული სეზონი თქვათ გადაწონილი იყოს დადებითი როლით კოვიდთან ბრძოლაში საქართველოსი, ანუ რაღაცნაირად დაბალანსება მოხდება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით უნიკალურ სიტუაციაში აბსოლუტურად, მართლაც იმის მიუხედავად, ვის რა შეხედულება აქვს COVID-19-ის ვირუსის, ასე ვთქვათ, შესახებ. Da ist Argatuna gewitterwissot, anu. Ach, scheißleba, wamra wiedam, ja, am Bufstrom, es, Sayertotaris, Cholot Politikur, Tamashebi, an, Nischnelo, da ushot, an, Gripis, Musavskaus, Virus, Agebuli, Politikur, Konstruktion, wie, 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 Aris, es hat kaum der politische Manipulation mit Aris, Aris, Uzarmazar, politische Uzarmazar, Zalebis, Interesse, am Standard auf Schirebitam, Interesse, bis Ganhorzilebis, Methodologie, B, Magram. Ама ведрос ეს ვირუსიც ბუნებრივი არსებობს და ვხედავ ჩვენ მას მოქმედებას. Რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ ვიმყოფებით ესე იგი ვითარებაში, როცა ჩვენს გარშემო რუსეთში, ირანში, თურქეთში, სომხეთში და აზერბაიჯანში გვაქვს, ნუ ძალიან მძიმე მდგომარეობა ამხრივ გამოცხადებული. Და ჩვენთან საერთოდ ფაქტიურად COVID-19 აღარ არსებობს. Anu ori da sami da otchi, shem tchova da shida kadatsemis arar sebo ba. Anu ragats itus guamzade ben, chukana samzade ben ragats pozitivuri platformis tvis. Anu pozitivuri platforma sheknilia. Pozitivuri platforma namdvila sheknilia. Da am pozitivuri platformis shenarchunebis atvis, mimdinareobs teleregi ghonizdzebebis gatareba. Akhla kargia es tu tsudia. Namdvilat kargia, invitareba chubia, rats chvens garshemoa, magra meores mkhriv, tu ar ikna gatarebuli. Sastrafo, ეკონომიკური ღონისძიებები, თუ სახელმწიფო აპარატმა, არ დაიწყო გამართული მუშაობა, და იმის მაგივრად, რომ შეუშალოს ხელი ბიზნესს, ხშირ შემთხვევაში, ბიუროკრატიული ინერტულობითა თუ წინასწარ განზრახული ხელის შეშლებით, რაც ხშირად გვხვდება, თუ ასევე არ იქნა ეფექტური ბრძოლა, აი სამოხელეო დანაშაულებების მიმართ, ხომ? ასეთ შემთხვევაში ეს დადებითი ტენდენციები მოგვიტრიალდება უარესად, იმიტომ რომ ეკონომიკური მდგომარეობა მოსახლეობის არის გაუარესებული, ეს ბუნებრივია, უფრო უარეს ველოდებოდით. Მე მაგალითად გაგვირვებული ვარ, იმიტომ რომ ახლა წარმოვიდგინოთ ჩვენ რომ შეწყდა გადარიცხვები და შეწყდა ტურისტების შემოსვლა. Ანუ ეკონომიკა ვეღარ აგენერირებს ფულს, ხომ? Ძალიან ისეთი ვარდნა გვაქვს, ხო? Ამის მიუხედავად გარკვეული სოციალური სტაბილურობა გვაქვს, ამიტომ საჭირო აქვს ფანტასტიკური პროგრამები, მე შენ გეტყვიმეთ და დასალოცი რა დავდივარ და იქ რა ხდება ფანტასტიკური პროგრამებია, რომელსაც ჩართული არის სოფლის რა ვიცი დიდი რაოდენობა ცხოვრები, მე იცი რა არის ეს, რატო ჩამოდიან და რატო ტაქსაობენ თბილისში, როდესაც გაცილებით კარგად იქნებიან თავის ალაგას, თავის სახლებში, რატო ცხოვრობენ თქვა ნახევარჯერ მართლა მანქანებში, როდესაც მე ხა ნამდვილად ეს ყველაფერი ფანტასტიკური ფინანსურია, ეს რაღაცა დახმარებული შეწყობის ინსტრუმენტი, კი, კი. Და მათ შორის ყველა მიწის დასავლეთში, როდესაც მივდივართ, რატო ჩავიხვიე გზაზე, იმიტომ რომ მართლა საოცარი ავტობანი შენდება, ჩინური კომპანიები, რომლებიც აშენებენ ამ ყველაფერს, იყო ბევრჯერ მოთხოვნა, რომ ქართველებს ემუშავათ.
ხშირ შემთხვევაში უთქვამ თუ არის რომ აი მაშინ სოციალური დახმარება მოგვეხსნება სამწუხაროდ. ინერცია ძალიან დიდია. ახლა ესე ერთბაშად ერთ წელიწადში კიდე ორ წელიწადში ვერ აღმოიფხრება ეს ინერცია, დამღუპველი ინერცია მე ვიტყოდი, ეს ნეოლიბერალური მიდგომები ბაზარი რო ყველაფერს გადაარჩენ და სახელმწიფო აფეში რომ უნდა ჩაერიოს და ასე ვთქვათ ნარჩენი პრინციპით ხდებოდა დაფინანსება და უშუალოდ სტარტაპების და ჩენი რო გააღატაკებ ადამიანს უფრო კარგი არ საარჩევნოდ ეს ხო? ეს ინერცია ძალიან ძიმე გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ტურიზმიც კი როცა ასე ბუმი იყო ტურიზმის, ჩვენ საკუთარი პროდუქციით ხშირ შემთხვევაში ვერ მომარაგებ ვიტყვი ჩვენ ფაქტორ ჩემოქონდა რუსეთიდან თურქეთიდან და შემოგვაქ უფრო სწორედ და იმას ვაჭმევდით და იმით ვემსახურებოდით ტურისტებსაც ხო და ეხლა შეიძლება კარგი გარდატეხაც მოხდეს უნდა მოხდეს ეს გარდატეხა ჭირდება ეს ერთი იმიტომ თქვი უნდა მოხდეს ეს გარდატეხა და ამას ჭირდება სახელმწიფო აპარატის ძალიან ესე კაცრი კონტროლი მოდი ასე ვთქვა რომ ან ეფექტურად იმუშაოს და ასევე დრამატულად უნდა გაიზარდოს მეწარმეებისადმი მხარდაჭერა, სტარტაპების დაფინანსება, ასევე უნდა გაიზარდოს და ამაზე არ უნდა იყოს ლაპარაკი რომ დავისე იყრება ფული და ასე შემდეგ. არსად არ იყრება, ყველგან არის გარკვეული კარგვის კოეფიციენტი, მთავარია რომ ბანკებს ავარიდოთ ფულადი ნაკადები. რო ბანკებმა რა გააკეთეს ამ დროს, ბანკებმა ამ დროს უარი თქვეს სტარტაპების დაფინანსება. ეს არის მათი ესე ვთქვათ სოციალური პასუხისგებლობის ნათელი მაგალითი. უნდა შეიქმნას თავარი რაც არის საქართველოში, თუ გვინდა ჩვენ რომ მივიღოთ განვითარება, ქართულ მეწარმეებს უნდა მიეცეთ წვდომა იაფ და გრძელ ფინანსურ რესურსებზე. ეს არის თავარი და უცბად აფუდება საქართველოს ეკონომიკა, ისე რომ ვერც გავიგე. მაგალითად უპრეცედენტო რაოდენობა არის მოხნული მინდვრების, მაგალითად კახეთში ხო ალაზნის ველს რო გადახედავდიო, კახელები ამბობენ სუსიცარიელი იყო და ახლა არის რეალურად ეს ყველაფერი დათესილი და ერთი რაც ვიცით რომ საქართველოს შიმშილი არ უწერია, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვეყოფით ამ ყველაფერს. ეხლა რაღაც რეზუმირება რომ გავაკეთოთ, ანუ ჩვენ რა მივიღეთ? Ну, Миша's am скандалури аздгиани რაღაცა შემოტევებს გავივლი წნარად ფიქრობ და რაც რო ნაკლოყურადღებას მივაქცევთ, უკეთესი იქნება. უბრალოდ მინდა ყოველთვის გასაგები იყოს. Ну, ეს არის თამაშის ნაწილი და დროა უკვე ყველა მიხვდეთ, რომ ეს არის თამაშის ნაწილი. კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი არჩევნები ყოფილიყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნების შემდგომ, იმიტომ რომ კარგია, როდესაც სახელმწიფო ყავს ჩამოყალიბებული ლიდერი, რომლის კურსაც იღებს. და ზოგიჭირი მარგებელია პრინციპით, კარგია რაც ხდება, რომ მან ჩვენ დავაფასოთ ქართული პროდუქტი, იმიტომ რომ კოვიდმა გვაჩვენა, რომ შეიძლება ჩვენ ერთხელ ჩაიკეტოს საზღურები და დავრჩეთ მშივრები. არ ჩაქარი გვაქვს ჩვენ და კარგია რომ პირველი რავი რაც იყო ეს შაქარის და ფქვილის ამბავი მაინც ხორბალიც არა გვაქვს. თავარი ჩვენი პრობლემა არის ხორბალი, რომელიცაც მთლიანად ვარ დამოკიდებული თითქმის რუსეთზე. აი ეს ესე ცნობისათვის ვისაც ახლა მაინც და მაინც რაღაც ურაპატრიოტული იმით აქვს გაჟღენთილი რაღაცა თოკო შენგელიას ებძვის იქ რომ რუსეთში დამაშობს და თვითონ აგერ რუსულ კარაქს რუსულ პურს უსვამს და მიერთმებს ხომ ეს აუზმეზე ცოტა ესე კრიტიკულად შევხედოთ ჩვენ რა ვითარებაშიც ვართ და თავარი რა არის კიდე რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ხო დავზიანდით ძალიან ძიმედ დავზიანდით დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ხო ბევრჯერ და როგორც წესი ყოველთვის საბჭოთა სივრცეში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერ დაზიანებული ერთ-ერთი არა ყველაზე ალბათ ყველაზე და შესაბამისად მიუხედავად იმისა რომ ყველაზე საუკეთესო პირობები ქონდა სტარტზე გვახსოვს ესეც ხო აქედან გამომდინარე ხა რაც დაგვრჩა ისიც არ უნდა გავანადგუროთ რაღაც გაგვიატებული აზრების გამო და პრაგმატულობა გამოვიმუშაოთ, იმიტომ რომ დრამატულად იცვლება სიტუაცია. რიხი ხო? ხომ ეთანხმება? რიხიც უნდა და პრაგმატულობას, დიახ. და გინდათ მეზობლებთან ურთიერთობაში, გინდათ რაღაც, აი მე გამოკვეთილი აზრი არ მესმის ხო? იგივე რუსეთთან ხო? ის რაც ხდება, შენი მეზობელია, პუტინმა გამოაცხადა თავისთავად მეფეთ, მორჩა. იმპერატორი. იმ ქვეყანაში ხო ყველაფერი გასაგებია. ეხლა ჩვენ უნდა ვიფიქროთ რა ქნათ ჩვენ, რომლებიც იმ იმპერატორისგან ვიღებთ ძალიან ბევრამეს. კი, რა თქმა უნდა, მან მათ შორის სააკაშულმა ენერგო რესურსები დიდი სიამოვნებით გადასცა. კი ბატონო, თავარი ჩვენთან ჩვენ რაზეც ქონდა, ესე რაც შანსებიც ქონდა გეოპოლიტიკური, ეს იყო ის, რომ რუსეთს არ უნდა და შემოეშვა აქ. რუსეთი იყო გადარეკილი უკვე, ესე იგი ჩრდილოეთ კავკასიის იქით, ანუ კავკასიის იქით იყო და ახლა რუსეთის დოქტრინის მიხედვით ფეხი აქეთაც უნდა ედგა თიქითაც. დიდი მითი რა ქვია, წვალებითა და დიდი მცდელობებითა და ყველა საშუალებით პატიცემულმა მიხეილმა დიდი
პალატეთ გადასცა. დიახ, გადასცა, ესე იგი, ეს ტერიტორიები და იქ არის ორი ბაზა, უძლიერესი ბაზებია და შესაბამისად ჩვენ მოვახდინეთ საკუთარი თავის, ანუ საქართველოს გეოპოლიტიკური დევალვაცია მოხდა ამის შედეგად. Da Russetan Paktura, Chuen Agaraguak, Saeseti, Savacro, Sagnevi. Ich habe das Ruat Elma, Sabolo, Certeli Daus. Certeli Daus, Chuen Saeset, Geopolitikur, Girebulebas, Samsucharot, Amimartulebit. Tumza, Arasudes, Arundotkot, Arasudes, Tavari, Aris, Tavari, Chuen Arutaschem Truesch, Arundotzunot, Radkamaunda. Arzabhazet ist der Arzimol, der Mugidebluba, Arzetkartel, der Arunda Movie des Tauschi, der Arzamis Kengadad Mulina Bijarunda Ekos Arzeti, Dadgeba, Zalien Muklechanschi, Situatia, Ise Vitardeba, Messe, Chemi Prognosi, Russet ist Arevo, am Schemtruaschi, Dauanibutau. Ich habe mir die Pirdapir Information, Polobo, Natsabim, Roscoe, Eis Martla, Putin ist Eis Bolo, Kmedeba, Arpeschertseria. Gamurbian, უბრალოდ და მიიღო კანონი, რომ არ უნდა კონდეს კაპიტალი უცხო ქვეყანაში, ანუ შემდეგ იქნება რა თქმა უნდა, რომ თქვენი შვილები დაბრუნდნენ რუსეთში სასწავლებლად, ანუ საოცრება ხდება. Ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს ახლა ეძლევა შანსი ძალიან კარგი როლი შეასრულოს ამ ყველაფერში, ცხადია ამერიკასთან ძალიან დაალაგებული და მოზომილი პოლიტიკით და იმიტომაც ვამბობ, რომ ცუდია, რომ ჩვენ ახლა ხმამაღლა ვერ ვამბობთ, თქვათ Wie Stabs gab es nicht, wie Gulschemat gibt, mit dem Rom, weiter Spakandidat Mamoiko. Politikur konfiguratzia. Igi vechteba Russetshi da igi vechteba svatashori Chinetshi. Da Evropashi Polonetshi agar vnakhet vin airchis. Andrei Duda airchis. Ki batono, vkhedavt rom Marine Le Pen arachovlebrovat gaijra tsin kho monatsemebit. Anu itsveba samparo. Ki batono imtsvleba samparo chven da movakhregot am shetsrul samparos au ნაბიჯირას ავყოლოთ და ძალიან დიდი მადლობა შენ მე და შენ ვერაზოს ვერ ჩავეტევით ვერც 1 საათში და ვერც 3 საათში ალბათ მადლობა მობრძანებისთვის ფიქრობ კიდე ხშირად იქნები ჩემი პირადად სტუმარი და ძალიან დიდი მადლობა თქვენ და წარმატებას გისურვებთ გაიხარე მის სახელს არაერთი სკანდალი უკავშირდება მასთან ურთიერთობაში წითელი ხაზის გადაკვეთა დაუშვებელია მისთვის არ არსებობს კომპრომისი არ ერიდება იმ შეკითხვებს რომელიც შემდეგ საზოგადოებაში განხილვის თემა ხდება ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში განსაკუთრებული აზრი ლალი მოროშკინასთან ერთად